Sami საუკუნის შემდეგ სოფელანში წირვალოცვა დღეს პირველად აღევლინა. ტაძარი, რომელიც ბოლო რამდენიმე თვის მანძილზე შენდებოდა, დღეს ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა გახსნა. ადგილობრივები ამბობენ, რომ ეკლესიის არარსებობის გამო ამ დრომდე ისინი წირვალოცვებს მეზობელ სოფელში ესწრებოდნენ. ტაძრის აშენებით ჩვენთვის კეთილი საქმე გაკეთდა, აცხადებენ ანის მკვიდრები. ძალიან დიდი კეთილი საქმე გაკეთდა სოფლისთვის, რაიონისთვისაც დაჟე. Ak harikos, როგორც მე ვიცი, შორს სადღაც იქით ნანგრევები იყო, იქ დადიოდა ხალხი, ლოცულობდა, მაგრამ ეხლა ეს ძალიან ძალიან კარგი რამე გაკეთდა. Სოფელში არ ქონდა შულო სამლოცველო. Ჩვენ მეზობელ სოფელში დავდიოდით ქიქინეთისში, ისე სოფელი ქიქინეთი ქვეს საზღვრება ჩვენ და დავდიოდით იქ სალოცავად. Ძალიან კარგი საქმე გაკეთდა. Ახლა დაშენებულ ტაძარში პირველი წირვალოცვა ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა აღავლინა. საღმრთო ლიტურგიამდე მეუფე თეოდორემ ეკლესია აკურთხა და ადგილობრივებს დღევანდელი დღე მიულოცა. ამ ტაძარს ორი წმინდანი მფარველობს: წმინდა გიორგი, რომლის სახელსაც იგი ატარებს, და ქეთევან წამებული, რომლის ხსენების დღესაც სოფელანში ტაძარი გაიხსნა, აღნიშნა მეუფე თეოდორემ ქადაგებისას. Დღეს აღდგა ეს ტაძარი და ალბათ 300-400 წელია, რაც ამ სოფელში მოქმედი ტაძარი არ ყოფილა. Და აი დღეს პირველად აღევლინა წირვალოცვა ამ სოფელში, მაღალმთიან სოფელში, და ჩვენ მადლობთ უფალს იმისათვის, რომ აი ესეთი დღე გაგვითენა და დღევანდელ დღეს, ქეთევან წამებულის ხსენების დღეს მოხდა ამ ტაძრის კურთხევა. Ტაძარი ადგილობრივი ბიზნესმენის გოჩა დიანოსაშვილის ინიციატივითა და დაფინანსებით აიგო. Როგორც იგი ექოსთან საუბრისას განმარტავს, ანის ეკლესიამდე მისი დაფინანსებით ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ ქიქინეთის წმინდა მარიამის სახელობის ტაძარი აშენდა. დღეს ეკლესიის გახსნასა და კურთხევას ახალციხის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი პირებიც დაესწრნენ. ჩემი ბავშვობა გაატარა ქიქინეთში, სოფელ ანში, სადაც დაამთავრა სკოლა, და იმიტომ სოფელ ქიქინეთში გავაკეთე წმინდა მარიამის სოფლის ეკლესია და ანშიც უცე მოგვივიდა ეს იდეა. ქართველები ვართ და იმიტომ უნდა გავაკეთოთ, უნდა ვაშინოთ საქართველოს ეკლესიები. და მე მინდა სოფელანის მოსახლეობას მიულოცოთ დღევანდელი დღე. დღეს სანში მოქმედება დაიწყო წმინდა გიორგის სახელობის ტაძარმა, რომელიც კეთილი ადამიანების საშუალებით იქნა აღდგენილი, აშენებული. მნიშვნელოვანია იმდენად-ამდენადაც სულიერი საზრდო ყოველთვის ჭირდება ადამიანს და მათ შორის სოფელანის მოსახლეობასაც. ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელანში ტაძარს საძირკველი მარტის თვეში ჩაეყარა. მშენებლობაში მონაწილეობა ადგილობრივმა მოსახლეობამ საკუთარი სურვილით მიიღო. ეკლესია სოფელში იმ ადგილზე აიგო, სადაც გადმოცემით საუკუნეების წინ პატარა სალოცავი მდებარეობდა. ანის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი ბაზილიკური ტიპისაა. მისი წინამძღვარი ახალციხის წმინდა მარინეს სახელობის ეკლესიის მღვდელმსახური მამა გიორგი გახდა.